ასე ხოდა ცხრაზე ხდებით ერთმანეთს რადიო ფორტუნაა გადაცემა 7 რჩევა ფსიქოლოგისგან მე მარტა ქარუმიძე ვარ და ჩემს თანამდებელი გადაცემის თუ მარია ფსიქოლოგი მაგდა ფერაძე რომელსაც მივესალმებით დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ რო ხარ ჩემს თანამდებელი გადაცემის თუ თემა საკმაოდ საინტერესო და ალბათ საყურადღებოც შევარჩიეთ ეს არის ტოქსიკური ურთიერთობები სანამ განვიხილავთ რა არის ზოგადად ტოქსიკური ურთიერთობები და რამდენად მავნებელია ის ადამიანისთვის მის ფსიქიკურ მდგომარეობისთვის მან მოდი ვისაუბროთ ზოგადად რა არის ურთიერთობა, წquილურ ურთიერთობას გულისხმობთ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში. აჰ გამარჯობა, მოგესალმები პირველ რიგში მეወሰნები მსმენელს, მაყურებელს. თემა ნამდვილად აქტუალურია, ასევე საყურადღებოა, სწორად აღნიშნავთ. აი ხარაც შეხება ურთიერთობებს აა საუბრობთ წვილის ურთიერთობებზე. წვილის ურთიერთობები ზოგადად ყველაზე მთავარი არის ის რომ ორი ადამიანი სრულიად განსხვავებული სცენარით ხვდება ერთმანეთს. სრულიად განსხვავებული მოდულით, ანუ იქიდან გამომდინარე რომ ისინი ზრდებოდნენ სხვადასხვა გარემოში, სხვადასხვა ოჯახებში, ყავდათ სხვა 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 მშობლები და ორი აბსოლუტურად ყein ტივიდი ხდება ერთმანეთს და ხდება ის რომ ამ ორ მაინდივიდმა რაღაცნაირად უნდა მოახერხოს ურთიერთ განაცხოვრება ურთიერთ გაგება ურთიერთ პატივისცემა და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მრავალი ფაქტორი და ყველაზე მთავარი არის ის რომ პირველ ეტაპზე როდესაც цვილი ხდება ერთმანეთს цვილი ანუ ეს ორი ინდივიდუალი ორი მე თალკი აღებული უნდა გარდაიქმნას ძენად რაც ცოტა არ იყოს ისეთი რთულია და სწორედ პირველი ჯახიც აქედან ისე მოვიდა და ამ ძენში არ დაკარგონ ინდივიდუალობა და ეს მე საკუთარი მე ამ ჩვენში არ იგულისხმება ის რომ წყილმა დაკარგოს საკუთარი მე, საკუთარი პიროვნლები და საკუთარი მოთხოვნილებები და არ აითქفيفოს არ მოხდეს ერთგვარი კონფლუენცია, ანუ ის რაც ეწოდება შერწყმა აתქופას. ესე რომ შერწყმა აתქופა უკავშირდება უკვე ნაცილობრივი საწესო ეტაპია ამ ტოქსიკური ურთიერთობების. მოდი განვმარტოთ რა არის ტოქსიკური ურთიერთობები მაგდა და ამდენად ხშირად ხდებიან ადამიანები თი ტიპის ურთერთებებში საკმაოდ ხშირადი აქ ამას, იმიტომ რომ ძირითადად შორდებიან ადამიანები, რაცაც უკვე აცნობიერებენ რომ ტოქსიკურ ურთიერთობამდე მივიდნენ, თუმცა დღეს ჩვენი ემოციაა რომ ადამიანები არ მივიდნენ ასეთ ურთიერთობამდედა რაც მთავარია ხო, აი წინასწარ რაღაცները თავი დაიცვიან რომ არ მოხდეს მსგავსი ფაქტი. რა არის ტოქსიკური ურთიერთობები და რogun დაამოვიცნოთ ვართ თუ არა ასეთ ურთიერთობაში? ა ესე იგი, ზიგმუნდ ფროgetElementById ესეთ ფრაზას რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვხვდებით შეთხვევით, ანუ ჩვენ ვხვდებით მათ, ვინც უკვე არსებობს ჩვენს ქვეცნობიერში. და რას ნიშნავს ეს? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვირჩევთ ისეთ ადამიანებს, რომელიც რაღაცით არის ჩვენი ხატი, ჩვენი განმოზახილი. ხა ისე ფროიდის ეულა თუ წავა? ქვეცნობიერში რაც ილეკებოდა? შეიძლება ით, ისე ფროიდის ეულა თუ წავალთ, ანუ იცოტა ინცესტუალურად აქ იგულისხმება ის, რომ შესაძლებელია li etepdes mamis khats, rogorts rago zlieri katsis khats, rom es iqos mistvis saqrdeni, es iqos mistvis mkhardamjeri da ai amis ziebashi miwides iset urtiertobamde, rasats khuia toksikuri. Ano raz guliskhomps akhla es, ai sherqma atkvepa pirl vel rikshi, es aris chveni sazghrebis dargova, chven gvaqs sazghrebi, rogorts pirovnuli as ვე პროფესიული და პირველი დარტყმა სამყაროდან მოდი ჩვენს კანზე ამიტომ პირველი საფარი საფარველი ესე რომ ვთქვა ჩვენი კანი არის მესა და სამყაროს შორი. სწორედ ამიტომ არის რომ არ მინდა ხო ცოტა გადაуხვიო თემას მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ვთქვა რომ ალერგიული დაავადებები სწორედ თაც რომ არის ნერვული დაავადებები, იმიტომ რომ კანზე მოდის ეს პირველი დარტყმა სამყაროდან და აქედან გამომდინარე, შესაძ შეიძლება ის რომ არ ხდება გარჩევა გამიჯვნა იმისა თუ ქალის არჩევანია რაღაცა თუ ეს არის მისი პარტნიორის არჩევანი. როდესაც ხდება რომ მისი ნება ითრგუნება თავისუფალი იხშობა, რეპრესირებული ხდება. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიძახით თمامად რომ უკვე დარღვეულია საზღვარი. ანუ კონფლუენციაში, როდესაც არის წვილი ერთმანეთთან ანუ როდესაც მე ვერ ვაცნობიერებ ჩემი სურვილია ეს მისი სურვილია ეს ჩემი მოთხოვნილებაა ეს მისი მოთხოვნილებაა ეს ან საუბარია თავს მოხო სურვილებ ზე ასე თქვა თან რომ მე მინდა და შენც რატომაც არა უნდა გინდოდეს აი დახორგით ეს ერთის مخრივ თავს მოხეულ სურვილებ ზე და მეორის مخრივ მოდი ვთქვა რომ ეს არის ფსიქოლოგიური ძალადობის გამოვლენა უკვე აქიდან იწყება ეს საფუძველია ეს ელება რომ შეიძლება ძალიან რთული ამოსაცნობი ხდება ფსიქოლოგიური დაალოდობა და წნეخي ანუ ზეწოლა საკმაოდ გიახდებიან ხოლმე ქალები. აა შენი ღბულია ყოველფერი სიყვარულის სახelift, მოდი ვთქვათ ესე პირდაპირ. იმიტომ რომ აა აი ეს აკვიატება რომელიც ამას ვაკეთებს სიყვარულით და ახლოვებით ეს ტიპის ანუ აქვს მამაკაცს რომ შეზღუდოს ხალის თავისუფალი ნება, დათრგუნოს, თავს მოახფიოს მისი აზრი, მისი გავლენ ის კფტის მხრიც კულაქციაა და იცეოდეს მის განსხვავებული ალბათიში რა თქმა უნდა ჩვენ ჩვენს ფსიქონალს და პროექტებია ინტროექტი ანუ არის გეშტალტ თერაპიაში ერთ-ერთი ყვეთა კონტაქტის ერთ-ერთი ყვეთა ერთ-ერთი სახეობა რაც გულისხმობს იმას რომ ინტროექტი შეიძლება იყოს ащен асети унда ико шен асе унда моикце зарматобит унда аны факტობრივად გარდაქმნა ადამიანის ანუ ის რაც ჩადებულია კოდირებულია მოკრულია ანუ ჩვენს სკანზე ეს იარლიყების სტიგმები და ეს არ არის ჩვენ ეს ყველაფერი აღზრდა არა მარტო აღზრდა ალბათ საზოგადოების ტრადიციები გარკვეული ტრადიცია მენტალობა ოქე აი საყალება ასე შემდეგ იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენ იმიტომ რომ მე შეიძლება 40 წილს ასაკში აღმოვაჩინო რომ მე რაღაცა საერთოდ არ მინდა ის პროფესია ან ის დგომარეობა სადაც ვარ და მინდა რაღაც ის რაც ჩემია და სწორედ ამას თუ ის ფსიქოთრადიცია ძანსა და თემაა ზოგადად ფსიქოთრადიცია იმიტომ რომ ის რაც ადრე სიტყვაზე ვთქვა ტრადიცია და აღიქმებოდა დღეს შეიძლება საერთოდ იყოს კონტექსტიდან ამავართნილი და შეიძლება თაობიდან თაობას ერთი და იგივე გადაეცემოდა სწორედ იმიტომ რომ ჩვენ ვითარდებით ადამიანები გონებრივია და გარემოგონებრივია ზოგადად ვითარდება და და აუცილებელია რომ აი ამ ცვლილებებს აუყოთ და მეც ნაკება თავად ხო თავის განვითარება აღვიხსნათ. სწორად ვერ განვითარდებით. იცით რა რომ დედა იყო ეს და mama იყო ეს და ბაბუა იყო ის, ანუ მაშინ რა გამოდის რომ სად არის ჩემი ჩემი ანუ ინდივიდუალიზმი, მაშინ რა rato vart ინდივიდები, ხო, იმიტომ რომ ინდივიდის განმარტება ეს რომ ვნახოთ ხო, შავზე თეთრი წერია რომ იყო ინდივიდი დავასრულებ, ხო? იყო ინდივიდი გuliskhombs იმას რომ დაუკავ და უპირისპირდება იმ თავს მოხეულ ნორმებს და ძეცოლებს რაც ხორცეულდება ჩვენზე ოჯახის რელიგიის კულტურის სოციუმის და სხვადასხვა ინსტიტუტების მიერ ამიტომ ეს ძალიან ძალიან რთული ეს არ არის მარტივი თემა ასხა შეიძლება შეიძლება გესმენი ალბათ მეც და შენც და ჩვენს მაყურებელს და მსმენელსაც ფრაზა რომ აი კარგი დედმამის შვილია და კარგი ბებია ბაბუა ყავდა ანუ აი დღემდე საზოგადოებაში არის დაલેქილის რომ წინაប្រების მიხედვით მარტო ის მოلودინი და ის იმედი, რაც მას, ესე ვთქვათ, დაუყენეს და ეს ეს უკვე აღარ არის არჩეული, ხო? რამდენი ად მაქვს მე არჩეული თუ მე უნდა გავამართლო ბებიის და ბაბუის იმედი ან დედის ან მამის, ხო, პიროფითან. საზეიგადების იმედი საერთოდ ცბაოს მივდივართ იქამდე, რომ საზეიგადების იმედებს უფრო ვამართლებთ ვიდრე საკუთარ იმას. ხო, ეს ძალიან დიდი пасხის გбелобаა, ძალიან დიდი ტვირთია და სწორედ ამიტომ არის, რომ თერაპიєю მოდიან ადამიანები და ძირითადად ქალები, მაშინ როდესაც ანუ მე აბსოლუტურად დაკარგული, აბსოლუტურად იგნორირებულია, წაშლილია, წართმეულია. მაგრამ ჩვენს შესაძლებლობებში ქალებს უფრო მეტი მოთხოვებაtilde კაცებს, შენ როგორ ფიქრობ? კი. трето эси се важړه традиция. ხო, ნუიკიდან გამომდინარე რომ ჩვენ შეხედულები ვართ ქალური წყობა და სახელმწიფო და საზოგადოება აქიდან გამომდინარე მოდის ეს ყველაფერი. ამ დროს აბსოლუტურად თანაბარი მოთხოვნები უნდა იყოს ქალის და მამაკაცის მიმართ ძალები. თავის თავად, თავის თავად, მაგრამ გვინდა არ გვინდა ესესია, ჯერჯერობით ასია, მაგრამ კარგია ის რომ ამაზე უკვე ხმამაღლა საუბრობთ, რაღაცა табуები მოიხსნა. და ხალმა ძალიან ბევრი რამ აიღო თავის თავსე ძალიან დიდი როლი აქვს დღეს ქალ საზოგადოებასში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. როგორი მივდივართ ტოქსიკურ ურთიერთობამდე და როგორ დაამოვიცნოთ რეალურად, варто თუ არა ამ ურთიერთობაში, გარდა იმისა, რომ ხდება ამ დროს ფსიქოლოგიური ზეწოლა ადამიანზე ამ შემთხვევაში ქალზე, როდესაც მისი ყველა სურვილი არის იგნორირებული და რატომღაც მამაკაცები ამ დროს ცდილობენ, რომ საკუთარი ინტერესები იყოს გატარებული და ქალის ინტერესები არის უგულებელყოფილი, კი ბატონო. სამწუხაროდ ასე შირად ხდება ალბათ შენს გაკითხავენ თერაპიებში ხშირად ქალბატონები რომლებსაც აღნიშნული პრობლემა აქვს თუმცა ამას ხდებიან ყოველთვის GUI ამბა და შეიძლება წლები გავიდეს და წლების მერე აი ეს ეტაპობრივად გrowდება და წლების მერე ადამიანი მიხვდეს რომ აი ეს მე რომელიც თვითონ ochonda და რომ ინდივიდუა და პიროვნება ეს იკარგება და ხდება ხოლმე რაღაცა ხვების აზრის ქვეშ მოქცეული ადამიანი რომელიც დაკარგულია ამ სამყაროში ამიტომ საინტერესო იქნება შენი შეფასება როგორ უნდა მივხვდეთ მოუკებათ ტოქსინურ ურთიერთობებში საწყის ეტაპზე და როგორ მოიხდინოთ პრევენცია. მაგდა როგორ თუ და მიხდნენ ქალები, რომ ისინი არიან ტოქსინურ ურთიერთობებში და როგორ უნდა მოიხდინოთ ამ ყოველფრის პრევენცია, რომ არ აღმოჩნდეთ თავშავად, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ურთიერთობების დროს, როგორ ხდება ურთიერთობები განვითარებული, აი ამ კუთхи ვისაუბროთ. პირველ რიგში დავიწყებ იმი ცოტა შორიდან მოვული რომ აბსოლუტურად სწორია რომ ეს ერთ დღეს ариწება, ანუ ეს არის შეიძლება იყოს დაგროვილი 1 2 5 10 წლის დაგროვილი ეს უარყოფითი ენერგეტიკა და პირველი რაც არის, პირველი არის ის რომ и рибат психологиური ზემოქმედება ფსიქოლოგიური ზეწოლა ანუ როცა კაცი ატარებს თავის ინტერესს და ქაлма მას რაღაცნაირად ხო დაემორჩილოს ხო შეიძლება ის იყოს შენი გული მაგრამ ხო ხო მაგრამ შეიძლება ის იყოს შენი გული იმით რომ რაღაცა ჩვენ ორივე ესეц ყვეთთ მაგრამ უცებ აღმოჩნდება რომ ქალი არაფერსაც არ წვეთ და წვეთს მამა კაცი ხო ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის თუ აი алფერი არის გასათვალისწინებელი წクイლი ვისთან ერთად ცხოვრობს ანუ ცხოვრობს მეუღლის ოჯახთან ერთად ეს კიდე ცალკე თემაა იმიტომ რომ გამოდის რომ ის ორმაგად პრესშია თუ რა თქმა უნდა ჩვენსა upperBound ტოქსიკურ და არაჯანსაღი ურთიერთობების თorem გვაქვს მე მეორე მხარეს ხო ჯანსაღი ურთიერთობები ოჯახის თემაში ასევე თუ ვინ ყავს მას მხარდამჭერი ვინ ყავს მას გულშემატკივარი რამდენად მისი ოჯახი უბავს მხარს რამდენ ატარებს მის მოთხოვნილებებს, სურვილებს. ძალიან ხშირია რომ კალები რომლებიც მണിയן ojax-ებს შორდებიან მეგობრებს, უარს ამბობენ საყარელ საქმეზე, საოცნებო კარიერაზე, ანებებენ თავს. იმიტომ რომ ფჭალებსი წესია ასეთი. მეტი ჩვენ ხშირად გვსმენია ესეთი ფრაზა რომელსაც ყოველთვის ვაპროტესტებ. აი წესია ასეთი და ასე ხდებოდა. მინდა აწესე ეს ნამდვილად. ხო და ვიმდა ეს არის. ხო და ვიმდა ეს არის. ხო და ამ ყოველ ფრის გაცნობიერება მოდის ცოტა-ცოტა გვიან ასაკში. ანუ ეს სავარაუდოდ 33 წლის შემდეგ, როცა უკვე რაღაცა ბავშვები გაზრდილები არიან, უკვე ობჟახში რაღაც ასე ვთქვათ მოდელი არსებობს, დაყალიანებულია იქ ყოლა და ერთ დღესაც ხალი აღმოაჩენს, რომ საერთოდ არ არის იქ, სადაც უნდა რომ იყოს. ანუ აბსოლუტურად შემთხვევით შეიძლება აღმოჩდეს ის მოხუდრილი იმ გარემოში და იმ რაღაც რუტი наш шести, રાશિც არის ჩაბმული, აქ აქტიურად და უცებ მიხვდება რომ იმას არაკეთებს, რასაც უნდა რომ აკეთებდეს. ანუ მიუდივართ ჩვენ რამდენად ბედნიერია ის რამდენად თვითკმარია. და როგორი შეიძლება ადამიანი იყოს თვითკმარი, თუ პიროვნיתად მას უნდა და ბალერინობა და არის დღეს დიასახნაში. მაგრამ ეს ყველაფერი უკავშირდება იმას, რომ ხალები ბევრს ითმენენ, იმედით რომ რაღაც შეიცვლება. ანუ მე ვიტყოდი რომ თავი და ეს არ არის გაცნობიერებული, ანუ გაცნობიერება დგება გვია. ნუ ეს ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი ინდივიდები ვართ, მაგრამ პატარა ასაკში, როდესაც კმნიオჯახს, ხო, ეს თავიდან რომანტიკულიც ეჩვენებად ქალებს, ხო, რაღაცა უეჭიანა, მომაკითხა არ გამიშვა მსგავსი ფრაზები, ხო, აი თუნდაც შეყვარებულობის პერიოდში, მაგრამ ეს ყოველდღე როდესაც ხდება უკვე რუტინა და რაღაცა შენ ცხოვრების წესი, მე უკვე ხდებოდა بيرო ის ძალიან კრთგუნავს და და მარტო დარჩენი შეში უდიდესი ანუ ადამიანები რომლებს ვერ არ არ გვევენ ამ საზრებს ვერ მოდიან ამ ჭიდრო ურთიერთობი და ნუ ერთია ფინანსური ვალდებულებები ძალიან ხშირია და მართლაც არის ის რომ ოჯახში არის ორი სამი ბავშვი და დედას არა აქვს იმის საშუალება რომ დამოუკიდებლად აღზრდოს მის წეს განათლება უზრუნველყოს მათი მოთხოვნილებები და ასე შემდეგ და ყველაზე მთავარი ანუ ეს არის მარტო დარჩენის შეში რომ მე დავრჩები მარტო და თუ გაცნობიერება ხდება იმისა რომ მე ისედაც მარტო ვარ იმიტომ რომ მე ჩემი სურვილები არის ჩაწნეხილი და terkunuli ugulve belqopili ხო მაშინ გამოდის რომ სადარი წყვილი თუ მარტო ერთი მხარე განაგებს კეთილფერს და სადაც არის ავტორიტარიზმი, მაშინ წვილიც ადარი, ხო, მაშინ ხალისადარი. აქედან გამომდინარე, ამის გაცნობიერება იწვევს ძალიან დიდ იმედგაცრუებას და დეპრესიას, მაგრამ პირველი მაინც არის საკუთარ თავთან აღიარება, რომ მე თუ ვაღიარებ, რომ მე ვიმყოფები ტოქსიკურ ურთიერთობაში, შესაძამისად მე ვიღებ ზომებს, რომ გამოვვეგლიჯო იმ მდგომარეობас. რაცაკმაოდ რთულია. რაცაკმაოდ რთულია გეთახმებით, მithumetes <suks> tu es <suks> ari pjidro urti ertoba am tslabia kavshirebt ertmanets tan mere marto ar ari tsqvili kho ik ari am bavshobik ari am shoblebi megobrebi da nu ravits mteli min martots rom iqos magda michwevas akselian didi ste roli am qvafershi da sakmaod beurtkals vis tanats am temaze misobres ni amboben rom ai zalian rtuli aritsat uka ichwevi ragas garko om dmgomarobas ikitan gamotsla da khelakhla ragatsis dazqeba mithumetes tu es qoloferi xdeba ragats ps ეკოლოგიური ცნეხის კვეში. აა ძალიან რთული თემაა, ალბათ ძალიან ბევრი ხალისთვის ესეთი ნაცნობი თემა იქნება, თუმცა რაღაცნაირად ასრულდას იმისთვის, რომ დაიწყოს ახალი ურთიერთობა, თუნდაც ახალი ცხოვრება, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. აა ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დროულად რეაგირება, დროულად ყოველפריს გაანალიზება არის ესეთი კარგი გამოसवალი ასეთ სიტუაციიდან გამოცვისთვის და თუ საჭიროა შესაბამისად სპეციალისტის დახმარებაც ძალიან კარგი. იტომ რომ ძალიან რთულია მარტო გაумკლავდე ამ ყველაფერს და ეხ გამახსნა ჩვენ გვაქვს ქართელებს ერთი ძალიან უცუდი გამოთქმა, რაც არის ის, რომ შეჩეული ჭირი ჯობია, შეუჩველ ხჭი სხერ, რაც ნიშნავს ეს საერთოდ, ხო, შეჩეული ჭირი სწორედ აი ამას ამას გულისხმობს ეს გამოთქმა, ხო? ანუ ვინც მოვა ის მეორეც და უშოთ თუ ჭირი იქნა ჯობია ისევ შეჩეული იყოს. მოდით ა შევხედოთ ისე რომ თუ შენ გაცნობიერე, შენ აღარასოდეს აღარ დაბრუნდები იმ სცენარში, მაგრამ თუ არ მოხდა გაცნობიერება, მაშინ შეიძლება დაიხარჭრა ესე და შეიძლება განმეორდეს იგივე და უფრო უარესი და უფრო რთულიც კი. ამიტომ ეს ეს ძა მნიშვნელოვანია აღიარება და გაცნობიერება პირველ რიგში. აღიარება იმის პირველ რიგში რომ ადამიანს, როდესაც სუყარხართ, ამ შემთხვევაში თქვენ საყვალო მამაკაცს, არასდროს არ მოუნდება რომ თქვენი სურვილი იყოს უგულებელყოფილი და ის ყვთი შეე შეცდება რომ თქვენ თქვენი მე არ დაკარგოთ ურთიერთობაში და ყოველთვის გაგრძნობინოთ ამისთვის ბრწოლაა საკი ინდივიდის ბრწოლა რაც არ არის ესე მარტივი მე ვფიქრობ ადამიანი როდესაც არის განვითარებული ღირسهული ის ყოველთვის შეეცდება რომ თავის მეურე ნახევარი არ დაიჩაგროს და არ დაჩაგროს მით უმეტეს ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ არ დააყენოს ქალი რომელსაც საبولო ტოქსიკური ურთიერთობაში ჩვენ მივდივართ ძალადობამდე ანუ ფიზიკურ ძალადობაზე და არის საუბარი, მაგრამ ეს ყოველפרי იწება ფსიქოლოგიური დალადობით და არის шенიხბული რაღაცა ეს გარომანტიზებული და რაღაცა სიყვარულის სახელით шенიხბული ეს ყოველפרי, მაგრამ საბოლოოდ აუცფოთ მედია ისეთი ojechebi, ყოველ ფიზიკო დალადობაზე, მეტონ რომ შესაძაც არ ემორჩილებიან. ამ შემთხვევაში მამაკაცი ძალიან უცოდად რეაგირებს. ნუ მამაკაცი მაშინ უკვე პიროვნეთია და გადატანით მნიშვნელობით უკაცრავად ეს ცალკე თემაა ხო ჯალადობა სადაც არის იქ უკვე მე ვფიქრობ რომ მამაკაცის ხსენება ცოტა ისეთია მაგდა ძალიან დიდი მადლობა მითხდა გადაგიხადე მაგრამ ჯალადობის მიმართ მაქვს ხომ ეს ცოტა ისეთი ძიმერეაქნის და ალბათ ყველა ადამიანს ამიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ჯერ კიდევ საკმაოდ რთული кейსებია მსგავს თემებთან მიმართებაში ჯალადობის თემებთან მიმართ შედა სამწუხაროდ ვიღაც მაინც ტილობს რომ გამმართლოს რაღაც და ესეც ეს ამას ამას ჩვენ კარგად ვიცით რაც უწყობს ხელს ამას ხელს უწყობს თუნდაც ქალების დიდი ნაწილის რეაქცია ალბათ გამოიწვია ალბათ აცტუნა და ალბათ მე ვფიქრობ ეს ქალების ნაწილoverline ასევე ზალატობის მსხვერპლი ქალები არიან რომლებსაც ბოლომდე არ აქვს გაცნობიერებული ის რომ სწორედ ზალატობის მსხვერპნი არიან თავისი ცხოვრების გარკვეულ ეტაპებზე ძალიან დიდი მადლობა წარმატებები მინდა ისორო შემდგომი განაცემა ამი და були я მე ими цитуюф რომ токсикури urte ertabebi dan adamenebe aotsiroblad gamonde shetsleben chansagi normaluri dalagebuli urte ertabebis sats shesadzlebeli eqo marto magram eqo tvitkmari da bedniere da bedniere drabit didi madloba me ukve chvens pismenels momdevnakvirashi akhali temi da akhalistumrebi chevhtebit drabit